აფხაზეთი ჩემთვის არის სიყვარულის, სევდის და მონატრების ერთგვარი სინთეზი. სიყვარულის იმიტომ, თუ რატომაც, რა სიყვარულიც მაკავშირებს ამ მხარესთან. სევდა იმიტომ, თუ რა მდგომარეობაში ვართ დღეს, აგერ უკვე 30 წელია და მონატრება ალბათ იმიტომ, რომ ჩვენ არ გვაქვს მჭიდრო კავშირები დღეს გასაგები და მიზეზების გამო აფხაზეთთან. მშობლებისგანაც და შემდგომ უკვე ჩასვლის კუთხითაც მქონდა საშუალება ჩემს ბებიებთან და ბაბუებთან ჩავსულიყავი გალის რაიონში და შესაბამისად ვფიქრობ, რომ ღრმა ბავშვობიდან შევიგრძენი, ასე რომ ვთქვათ, აფხაზეთი. დამოკიდებულებებიც ისეთი არის თუნდაც აფხაზების მხრიდან, რომ შეიძლება ახალ თაობას არ ქონდეს ინფორმაცია, სწორი ინფორმაცია ისტორიის შესახებ. ამიტომ ვფიქრობ, რომ საერთაშორისო პლატფორმა უნდა გამოიყვანოთ აი ამ ურთიერთობების რეგულირების პროცესში. ჩემს თანატოლებს მოუწოდებდი, რომ თვითონაც აქტიურად გამოიყენონ საერთაშორისო პლატფორმები ურთიერთობების და კომუნიკაციების დროს, რომ მათ მაქსიმალურად ჰქონდეთ ინფორმაცია ქართულ-აფხაზური ურთიერთობების ფესვებთან დაკავშირებით, თუ როგორ დაიწყო ეს ურთიერთობები. ყველაფერს აქვს დასაწყისი და დასასრულიც და ამ ოკუპაციასაც ერთ დროსაც სწორი და ეფექტური კომუნიკაციით და პოლიტიკით დავიბრუნებთ ჩვენს ტერიტორიებს.